მაგარი ფილმი. ველოდინა წელწელი. გახაზოთ თეატრის მუსიკის, კინოს და ქორეოგრაფიის სახელმწიფო მუზეუმი და კომპანია Beeline დღეს ერთობლივ სახელმწიფო პრეზენტაციას გამართავენ. საგამოფენო სივრცეში წარმოდგენილი იქნება იმერეთის მეფის სოლომონ მეორის მორთული საზეიმო სუფრა და 19 საუკუნის ვერცხლით მოჭედილი ყანწი, რომელიც გამოყენებული იყო ფილმში „ქეთო და კოტე“ და მას თავად ლევანის ყანსაც უწოდებენ. პროექტის მიზანია ქართულ მეფეთა სუფრისა და მათი სასმისების გაცნობა საზოგადოებისთვის, სოლომონ მეორის საზეიმო სუფრისა და უნიკალური ყანწის რესტავრაცია. კომპანია Beeline-მა დააფინანსა პრეზენტაცია დღეს 2 საათზე თეატრის მუსიკის, კინოსა და ქორეოგრაფიის სახელმწიფო მუზეუმში შედგება. პრეზენტაცია მიზნად ისახავს ჩვენი ეროვნული საგანძურის ერთ-ერთი საინტერესო ექსპონატების ჩვენებას. იქიდან გამომდინარე, ისინი იყო ძალიან მძიმე მდგომარეობაში და სწორედ Beeline-ის დახმარებით მოახერხეთ, რომ მათთვის მეორე სიცოცხლე დაგვებრუნებინათ. წინა სახალხო ტრადიციულად ვცდილობთ, რომ გავიხსენოთ ის საინტერესო ჩვეულებები, რაც საქართველოში ამ ძალიან მნიშვნელოვან ღონისძიებას ახლდა. შესაბამისად, გადავწყვიტეთ, რომ მუზეუმთან ერთად გამოგვეფინა ეს უნიკალური ექსპონატები.